თარის ღისარخي რადიო იმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად И доверთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ გვიყურებთ ასევე პლატფორმაზე iMediaG, myVideoG, Aktis IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო iMedia Facebook-ზე და გვიسمენთ მთელ საქართველოსი, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. შემოგვიერთდა ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც 30 წელია უკვე გერმანიაში ცხოვრობს და მომყვაწევს რეჟისტორიდან სახიობი ლაშაონიანი და ჩვენ ახლა მომდევნო 9:00 საათის განმავლობაში გავარკვევთ, როგორი იყო ხელვაინის ქსა საქართველოს განუცხოეთამდე, ამდენად განსხვავებულ дерам ден заинтересовал уцхоели макуротельствვის მუშაობა და პროექტებდ ზე მუშაობდა ხელოვანი საქართველოსში და რას აკმენობს ის უცხოეთში მოგესალმებით დიდი მადლობა სტუმრობისთვის მოგესალმებით მისალმებელ რადიო ფხენელს ბატონ ლაშა ჩვენ ხახავხენთ ფაქტორიviat 90-იანი წლები ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდი ჩვენი ქვეყნის აა ოახლესი царსულიდან ისტორიიდან და მოხდა ისე რომ ზუსტად 90-იან წლებს უკავშირდება თქვენი ვთქვათ გერმანიაში წასვლა და 92 წელს როგორც თავად მითხარით, მიდიხართ და წ#!ებით ფაქტობრივად დღემდე იქ მხოლოდ რამდენჯერმე, ანუ 3-ჯერ, 4-ჯერ ჩამოდიხართ წლების განმავლობაში თქვენივე სამშობლოში. მოდით მითხარით, რატომ მიიღეთ თავის როზე ეს გადაწყვეტილება და როგორი იყო ადამიანისთვის, რომელიც ვთქვათ, საქართველოში დაიბადა, გაიზარდა, აქ მიიღო განათლება, პროფესიული მოღვაწეობა უკვე გერმანიაში? э 90-იანი წლები როგორც აღნიშნეთ, ვიცით რომ ძიმე პერიოდი იყო ჩვენს სამშობლოში და პირდაპირ რომ მიუდგეთ ეს უხეშად რომ თქვა теаტრისტვის ადამიანებს არეცალად. დიახ. არეცალად კიდევ რაღაც სერბილი გამონათქომია, უბრალოდ გადარჩენისთვის იყო ცხოვრება და მე თვითონ ეს ჩვენ შემთხვევაში მაშინ ძალიან პატარავი ყავი ალბათ წლებისაც და ვერანაირი მხრიდან მნიშვნელობა ვერ აღმივანიჭე იმას რომ ხელოვნებისტვის ან მოეცა და ვინმე სან ან როდემდე გაგრძელდებოდა ეს სიტუაცია და ვიცით რომ კარგა დიდი დრო დაჭიდა რაღაც დაწყნარებას ქვეყნებში და ეს პერიოდი ვფიქრობ რომ როგორც გადაწყვეტილებო მივიღეთ შემოურჩი ესე რომ თქვა ევროპას და პირდაპირ ჩასვლის დღიდანვე აუზის гараჟে დღემდე ვმუშაობ ხელოვნებასთან. თუმცა მანქანაც არისო მარტივი წასულიყავი, ხო? აი როგორ მოდა პირველი, ხო? საკმაოდ რთული იყო. მხოლოდ გახსნელი იყო გზები იმათის, ვინც დავუშვოთ ფესტივალებზე იყვნენ მიწეული, ან საგასტროლო მდიდიઓને საზوارგარეთ. კი იყო ქვეყანაში პრობლემები, პოლიტიკური პრობლემები, მაგრამ ამ ხრივ რომ კულტურის სამინისტროა რაღაც მუშაობდნენ იმ და ხმარიバイ იყო ესე რომ ვთქვა რა რომ ჯგუფები გასულიყვნენ საქართველოსთან როგორმე იმიტომ რომ რაღაც ერთ ერთადერთი გზა იყო თითქოს ხელოვანებისთვის რომ როგორღაც ჩართულიყვნენ დასალურ კულტურას დასალურ ხელოვნებას რომ ეს არ შეწყვეტილიყო რა როგორღაც რა მაგრამ შემდეგ უფრო და უფრო ძიმე სახემი იყო ან ყოველაფერო ნუ შემდეგ ზო რაღაც მოკლე ხაზი მე აფხაზეთის პრობლემები დაიწყო ეს ომში გადაიზარდა და ასე შემდეგ და გამოვიდა რომ მარტო მე არ ვიყავე ალბათ როდესაც ხელოვანი ამ ამ გზაზე და ესე გადაцვეთილებით დასული გერმანია საქართველოსთან რა უამრავი ჩემი ჩემი თაობის ახალგაზრდა დატოვა საქართველო იმ პერიოდში ზოგი კანადამდე წავიდა ზოგი ამერიკამდე წავიდა მე გერმანიაში მომიწია გაჩერება და ესე და მთავარი ის არის რომ პირდაპირ ისე ვიმგზით მომიწია ცხოვრების გაგზელება არანაირი სხვა ფიქრიც არ გამჩენია სიმართლეს გუდ როც არიყო იმის ფიქრის რომ ან რაღაც სხვა ან ბიზნესები პიგრამ რაღაც პროფესურო პროფესულადო გერმანია შემოვითი არქივანი იყო თუ რაღაცნაირად გერმანიას სიმართლე რო თქვა ბავშვიდან რაღაც მოიაზრებოდა ჩემში მე ერთერთი ბავში ვარ იმ პერიოდში როცა 79 წელს პირველად აღმოვში დასალეთ ბერლიンში. დიახ. და ეს იყო საერთაშორისო სტუდენტური დღეები, ფესტივალები, რომლის გახსნაშიც მიიღო მონაწილეობა. ზედმეტად დაახლოებით ალბათ 12 ბავშვი იყო შერჩეული საქართველოდან, ვინც დასალეთ ბერლიンში აღმოშთ. ეს ალბათ იყო ის პირველი ესვლა, როცა მე-6 კლასში ვიყავი ალბათ და вроდა როცა გვათავალი ერებინებდნენ სკოლებს და ჩვენი თანატოლები რამ პიროებებში სწავლობდნენ, რაპიროებებში ღებულობდნენ განათლებას, სკოლის შელება როგორ გამოიყურებოდა, იქ აუზები, ცურვის გაკვეთილები, იქ ტენისის გაკვეთილები, რაღაც შეერთებული ფიზიკის გაკვეთილები და რა ძაო ცრემლა იყო რა, ესე რომ ვთქვა. პირველად აღმოჩდი ფილმების საყურებლად, შემდეგ კარგა 10 და 5 წელი, 5-სა და 10 წელს შორის გავიდე და შემოვიდა ჩვენთან ეს კარატეს გენია და რაღაც ეს ფილმე აი ეს პერიოდია რა. ეს ყველაფერი იქ ორიგინალში ვნახე რა. და რატომღაც ბავშვებიდან ზол კონდა ის რომ აი გერმანიაში შემოვიდა. გამკვიდრება როგორი იყო გერმანიაში? მმ თავიდან აი პირველი პერიოდი, თქვათ რაცა მიხვით რომ უკვე აღკრჩებით, აპირებთ თქვენი ცხოვრების გაგრძელებას, ნუ ჯერ გადაцვეთილება თავი თავად ქვეყნის შეცვლის, თუნდაც საცხოვრებლად. მარტივი არ არის და შემდეგ როცა იცი რომ ის პროფესია, რომელსაც ემსახურებოდი შენივე ქვეყანაში, უნდა გააგრძელო ამ სრულად უცხო ქვეყანაში. საინტერესო თხვა და ასორქით შემეძლიათ ამdaggerად გაიცეთ რომ ის განაცლება რაც მივიღე საქართველოსში ნუ თეატრალურ ინსტიტუტიდან თავરે სიმართლე ვთქვა არისო ფლატ მანდამანის საკმარისი იმისთვის რომ დასავლეთში სადაც არ გაჩერებულა პრინციპი შე აი პაუზა არ ხორნია ქვეყანას ხელოვნების მხრივ და ასე შემდეგ ანუ სხვა მიმართულებებსაც ითხოვს ცენა упросто рад მომეთხოვებოდა ესე როგვარად რა აი რა იყო ეს როგვარად ეს იყო დაახლოებით დასაური თეატრალური სამყარო რომელიც უნდა შეგვე შემეერتبهინა პირადად იმ სამყაროსთან რა განაცლებას მე მქონდა ანუ ქართული ქართული თეატრალური განაცლებას როგორღაც უნდა შემოერთებე აი ნახეთ როგორ საინტერესო რაღაცას ამბობთ ქართულ თეატრზე მისი თავარი ნიშა არის ქართლობა დიდი წარმოჩენა წირისგან გერმანიაში რეალობა იყო ამ კუთხით. იმ გერმანიაში რეალობა ის არის, რომ ძალიან დიდი სიმრავლეა, აი, რომ შევდივართ, დავუშვათ, ამ სამაყურებლო სისტემაში უამრავი ადამიანი, ანუ თქვათ, რომ გერმანია მაშინ იყო, ალბათ 79 მილიონიანი ქვეყანა. ეს 84-ია. ნუ მაშინ 79, 80 იყო. ანუ 80 მილიონიან ქვეყანაში ხო წარმოგვიდგენია რამდენი რამემ უშაობს? დიახ. თუმდაც სახელოვნებო სისტემაში და აი ამ სისტემაში თუ გამორჩეული არა ხარ, რატომ უნდა მოვიდე რომ გიყურო? ნუ დაუშვат გავიგეთ რომ ჩამოვედით საქართველოს და ერთხელ გნახეთ. აი რატომ უნდა მოვიდეს ჯგუფი 100 კაციანი, 150 კაციანი, სანთებელებიანთონ პარტერიდან განიშნო რომ ჩვენ ისევ ახავართ სადაც ახვალ ყველგან გამოყვები და ხო ამას რაგაცებით ხო უნდა გამდიდრება? ის بخолод ის რომ ქართველი ვარ, ეს საკმარისი იყო იმისთვის რომ ეს ვიღაც უცხო ადამიანი რომელიც ჩამოვიდა და რაღაც თავისებურ პლასტიკას ფლობს, ამას პლუს ისიც უნდა მისი რაც არის мес это тайро по агниchnet რომ ევროპული ვთქო ნუ რაღაცა განათლების ელემენტები შემოვიდა ნუ გაამディტრეთ კიდევ როგორ ჩანს რა იყო ეს ეს იყო ვთქო პროფესიული უნარების კიდევ უფრო მეტ სიღრმეში გასვლა თუ აი რა ტიპის ვთქო ამოცანის წინაშე აღმოჩნდა აიgek და გაზე დაგემუშავა ხშირად ხშირად უნდა მემუშავა ის რომ ჩემი პროფესია მე რაც გამარშდა ძალიან ხშირ შემთხვევაში მეკეთებინა وركშოპები, ანუ გაკვეთილები, მე მეცა იმათ მსახიობებისთვის, кино მსახიობებისთვის, თეატრის მსახიობებისთვის და როცა ეს ურთიერთობები გeboდა, ამაში ხდებოდა ჩემი ის აღმოჩენები, თუ სად სად დავიჭერდი იმ ინტერესის მომენტს, როგორ ღებულობდა ამათი მოქმედებას, ამათი დამოკიდებულებას და იქიდან რა პასუხი მოდიოდა ჩემს. მათ რა გასწავलेस? მათ მათ მასწავლეშ? იმ მაყურებელს რა უნდა უჩვენო ის რითაც ხემდე მოვდივარ. აი კარგ თემაზე გადავედით, რა ჭირდება დღეს თანამედროვე მაყურებელს? ხनेბავთ გავაკეთოთ 30 წლიანი შეჯამება, რომდესაც თქვენ 92 წელს ჩახვედით და დარჩით, რა ჭირდება და მანქან ევროფელ მაყურებელს, რომელიც ვთქვათ გერმანიაში ხდებოდა და რა ჭირდება დღეს. და რამდენი თანაკმოფილებს ვთქვათ ამ სტანდარტებს დღეს იკაური ადგილობრივი ვთქვათ თეატრალური სფერო გნებავთ კინომინისტრულებაზეც ვისაუბროთ და აი აქ როგორი რეალობაა ამ კუთხით. აა ნუ მარტო 30 წელი არ არის ცოტა ძრო იმისთვის წლების განმავლობაში კულტურის სამინისტროებთან ვითანამშრომლე, ვითანამშრომლე gimnazიებთან, უნივერსიტეტებთან, ანუ ახალგაზრდა თაობებთან და აა ამ კვალიფერმა როგორ არ ვთქვა თეატრალური სისტემა თვითონ სისტემაც ხვანად მუშაობს. ანუ გერმანიაში ყოველ შემთხვევაში, ა როცა უკავშირდება დაუშვათ სახელმწიფო თეატრს, არის სახელმწიფო თეატრი, არის კომერციული თეატრი, არის ნახევრად კომერციული და არის патера ხელოვნებას ეძახიან რა აი ორკაციანი ერთკაციანი ის გავსი სალონური ტიპის სალონური ტიპის თეატრები აი ჩვენთან მაგალითად აი აკადემიური თეატრი ჩვენთან დრამატოლოგი აკადემიური თეატრი და თავისუფალი თეატრები რომელიც მოდის მოდის შემდეგ ეს კომერციული თეატრები რომელიც ხოლმე საკუთარ შემოსალოზე ცხოვრობს რა აი მაგალითად ჩვენგან განსხვავებული და მათი რეპერტუარი არის განსხვავებული კი აუცილებლად უპირველესად უპირველესად ხატხდება აი ეს გარდაქმნები, აი მე პირადად რაც ვისწავლე და რაც გიბიძგებს წორ გზაზე ასეარულოთ. აი მაგალითად ჩვენგან განსხვავებით სახელმწიფო თეატრები არის ორგანიზაციები, რომლებსაც ექსპერიმენტის სრული საშუალებები და უფლებები გააჩნიათ ჩვენი თეატრისგან განსხვავებით რა. ეს სახელმწიფო თეატრები თავისი ექსპერიმენტით გზას უკვალავენ კომერციულ თეატრებს. kommerzieht <gumel> chancjahr ak äh uh, esa is aze, tu is mosinjos პირველივე მოსინჯვაზე თუ არ გაამართლა ის დაიკეტება იმას ფინანსური შეუსავლელი არ ექნება ან ტრენსქმნის სახელმწიფო თეატრი და ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ინტენდანტი იწולה სამგზავრო ხელმძღვანელი იწולה თუ დასმო მოიძოვა რო დატოონ დატოები თუ არადა ის და შეიცვალოს რომ ახალი მოვიდეს სულ ახალი ახალი ანუ ჩვენ როცა ვიбіგერებით ეს უხეშად რო ვთქოთ და ამ სახელმწიფო თეატრის ხელფას ვიხდით ხო ეს ხოსორად ხсми თუ ხო კი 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 სახელმწიფო თეატრში სამხატვრო ხელმძღვანელის ხელფას ვიხდით ის valdebulia რო წელიწადში სულ ექსპერიმენტები დგას სცენაზე და რომელი ექსპერიმენტიც გამართლებს იმს მოსინჯავს კომერციული თეატრი მიმართულებას გულისხმობ და აკურებელი თუ განსხვავდება ამ თეატრების ერთმანეთისგან? მაკურებელი დაახლოებით თითქმის ერთი და იგივეა. ახალგაზრდებით შერეული, ასაკობრივი პენსიონერები და ასე შემდეგ. უყურთ ახალგაზრდებს თეატრში ზიარული გერმანიაში. ძალიან და ითხსნით ამას. ამას ხსნით სიმრავლით იმით რომ небеისmier სპექტაკლზე როცა მივდივართ დავושვოთ სახელმწიფო თეატრში 70% გაყიდულია ბილეთი. აჰა. მოვდივართ კომერციულ თეატრში, 80%-ია გაყიდული. ანუ ეს საფეხურებად ისე არის მოწობილი, რომ თვითონ სახელმწიფო ზრუნავს ამაზე, რომ კომერციულმა თეატრებმა მეტი იმუშაონ, იმიტომ რომ ეს ეს თავისუფალი ხელოვანი ადამიანები ხო ძალიან მრავლადარიან, એટલે ყველა ხო სახელმწიფო თეატრში ვერ იმუშავებს, ანუ მუდმივ ხელფასზე, ხო, ესე რომ ვთქვა. ყველა იმუშაობენ, ანუ ჰონორარზე, ესე ვთქვა, ხო? ანუ კომერციული თეატრები ბევრად ბევრია, რომ დასაქდენ ეს არხიობები და ეს ექსპერიმენტი, როგორც თქვით, რა ექსპერიმენტი გვიبيضგებს მიმართულებას და გაკიდულია რა, ანუ ბილეთის მიხედვით არის ეს ყველაფერი. კეთილი. ა ძალიან საინტერესოა, ა როგორ იწლება დრო დროის განმავლობაში, მოلودინი მაყურებლის რა აჭirdება მას რომ ნახოს სცენაზე, ან რაჭirdება ეკრანზე ნახოს. თქვათ, თუ გადაავავლთ თვალს ამ რა თქმა უნდა პერიოდს, ა ჩემ ხვდებოდით რომ ნუ იყო დრო როცა ვთქვა მსახიობის ოსტატობა გადიოდა მის რაღაც შესაძლებლობაზე ეთამაშა ტრაგიკული ან კომიკური პერსონაჟი ისე რომ ნუ ადამიანს ემოცია კონოდა დღეს მხოლოდ ეს ფუნქცია მას თვითcos ახარა აქვს ანუ არტისტი რომელიც დაერქვა მსახიობს ფაქტობრივად ყველა ტიპის უნარჩვას რაც არის ამ ტიპის არტისტის უნდა ფლობდეს რეჟისორს თუ შეიძლება ეცოალა ამოცანა თქუან ანუ დას მclientX კას რაცქმნის ამ თქუან სანახაობას რა როლი აქვს დღეს რა როლი აქვს მსახიობს რეჟისორს და სხვა დანარჩენ ა შვენიერი. მოკლედ შევიძლა ეს ესეთი რამე ვთქვათ. რა თქმა უნდა, დრო, აი ძალიან მარტივად ვთქვათ, რაც მოგწონდა გასულ წლებში, ის არ მოგწონს. და გადმონაცნობული ვართ და ვცდილობთ უკვე ამოწურა იმან თავისი ისა ისა სხვა რაღაც ვიზუалზე დავდგეთ რომ უფრო მოგვეცნოს დაუშვან ან ertmanetian ან garet kucha ან თუ და სტუდიაში იყოს სადაც ვართ ის კედელი დაგვიზолდებო ვერა შევცვლით და ასე შენ ანალოგიურია რეჟისორების თემა რაც მე აურნიშნე რომ ყოველ 4 წელიწადში ერთხელ სახელმწიფო თეატრის там patru herzgwaneli i tsuleba es ai amas amas metqvels ra amaze metqvels rom is akhali energeit modis ima tu ar da dastura ro is shekmnis eksperimentebs da zainteresos is wer miigevs imadgils ra da sakhiobs rats cheekheba sakhiobs tsota odna upro rtulad ari sakm ketili unda flopde ra kuthit unda flopde bev sakhlovnebo მიმართულებებს, რომ იყოს უნდოდა ჩორება შეგვიე ამ თქვათ მაგალითად. ძალიან, ანუ თუ ოდნავ სულდებოდნენ რეპეტიციებზე და ეს ეს მათი დამღლელი სახე იყო, ეხლა შეიძლება მას მიემატოს დღეში სამი და 4 საათი, რომ მეტრამესფლობდეს, ან მე ხლა გულისხმობ სპორტულ ხარეს, აკრობატიკას, სცენაზე პლასტიკა, რომელიც მხოლოდ საცაკო პლასტიკა არ ყოფნის მუსიკოსს. ის უკვე დააეკიდოს უკვე როგორ مخاطრული ტანვარჯიშიდან ამულად დაშჭirdეს რეჟისორს მოყვანა ვინმე იმისი რომ სურათი შექმნას თუმცა ხიობი თან მღერის და შეუძლია ფეხით დააეკიდოს შერზე ჩავთვალოთ რომ სამჯერ დიდი horror არით მ쇼ობს და ისიც მისი ინტერესია თამაში თავის და რა თქმა უნდა ანუ და რაც უფრო ანუ დუბლიორები აღარ არსებობენ? კი არსებობენ იმიტომ რომ რეჟისორს გაჩნდია რა იდეით მოვიდა და ნუ რა თქმა უნდა თუ ვინმე ისე ترامს შეძლებს ცენაზე რაც ხოლო დიდიაში შეიძლება მოიაზრებოდეს და უცებ და ამატებით ეფექტებზეც მითხარით რომ მაქსიმალოდ გამოვიყენოთ დრო დღეს სანახაობა რო შევქნათ რა უნდა გავაკეთოთ დღეს რო სანახაობა შევქნათ მაქსიმუმ რო უნდა უცადოთ რომ ადამიანის ყურადღება არც არ გაიფანტოს და მოდიოდეს იქეთ საიდანაც ვთავაზობთ სანახაობას რა ეს არის ეს არის პირველ რიგში ყურში ჟღერადობა რად შეიძლება იყოს თანამედროვე და საინტერესო რითაც ვიპყრობთ მაყურებელს, ეს არის აუჩილებlat ყური და შემდეგ ვიზუალურად შეიქმნას ისეთი სახეები და ახლოვებით მივყვებით მაინც ეკრანიზაციას მივყვებით. რასაც რასაც უფრო დიდი საშუალებები აქვს ეკრანს მეტი საშუალებები აქვს, ვიდრე ლაივში სცენაზე უყუროთ არქივს რა, იქ ლაივში შესრულებული სპექტაკლი გადახვევა არ ხდება იმისი, იმის გადაჟნა არ ხდება, ის ხდება პირდაპირ. ეკრანზე შეგვი manam voacherebt egraze davchrit davalamazebt kolas shevkvitas ai ikhetan gvikarnakhes karnakhobs is ra upro esed satkmeli forma tu vtkvat tvalis jama nu ravitsi rats vizual me gonia ro me gonia ro visuals miaks mettsilat qolapfer imeto ro nebis mier piesasha nebis mier datsel nebis mier literaturnatsarosh satkmeli tseria Mhm ალბათ რომ დავთვალოთ შეიძლება ვერც დავთვალოთ შექსპირის ჰამლეტი რამდენ გვარად არის დადგმული. უთვალავი ალბათ ხო? აი და რაც არ გвинаხავს და რაც არ გწმენია და რამდენ სცენაზეა შექმნელი ხო? რა არის მათ შორის სხვაობა? დაწერი ლუის უკვე არის. სათქმელი ზოგი არის ჰამლეტის სიყარულის სახე, ჰამლეტის ეჟულვილის ტრაგედია, თქო ამას დაშლი რამდენ მამრავლებადაც გინდა იმ ელემენტებს დაშლი, მაგრამ აი ის, რასაც ვიზუალში შეხვედი ის უფრო სირთულია დღეს, ვიდრე სათქმელის თქმა გენდოდეს, იმიტომ რომ ის დაწერილი საუკეთესოდ არი ნაკვამი რა ჩემი აზრით. და ტიპი 60-ანები აქვს დღეს ხელოვან ადამიანებს, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ და აქვე მინდა გთხოვოთ პარალელი გავლოთ რამს განსება და პირიქით, თქუათ, რაღაცნაირად შეცადშორდებიან ერთმანეთს, გერმანული და ქართული, თქუათ, თეატრალური ასები. болодан დაიწყვე ბატონო. აა, უფრო ალბათ კომფორტზე გადადის ეხლა ეს თემა, იმიტომ რომ იქ უკვე სამყარო შექმნილი არის. აი ზუსტად რასაც ეხლა ჩვენსა უბრობდით ამ კითხვამდე. ეს სფერო იქ კომფორტი შექმნილი არის, იმისთვის რომ ნებისმიერ სახიო შეუძლია კარგად იმოქმედოს თავისუფლად და აი მანდარი სიცირტულე რო ყველამ ყველაზე მეტი უნდა იყოს ეს რომ იმ კომფორტში თავი გამოიჩინოს, ესე რომ თქვა რა. ხო, რაღაც ამ შემთხვევაში ხო რეჟისორები არსებობენ, მაგრამ როცა შევდივარ დასში და არ ვიცით ვინ როგორ პირდაპირ მონაცემებს რეპეტიციები როიწყება, პირდაპირ მონაცემებს გვხვავაზობენ, სახიობები და მაგის მიხედვით ხდება შერჩევა, ხო, ვის რა შეუძლია, ვისზე დავეყर्दნობით, ვისზე ვერ დავეყर्दნობით, ვინ უცხოდ გამოიყურება და ასე შემდეგ, ხო? აი დაახლოებით ეს არის. იქ იმენა დიდი კომფორტია შექმნილი ამ სამყაროში, ანუ თეატრალურ სამყაროში, სცენაზე, რომ მხოლოდ Gewaltება ის რომ იყო ძალიან აი ჩვენთან ეს კომფორტი ოდნავ ოდნავ შეშاكمელია ალბათ კიდევ და აქ უფრო ზალესმიერე მომენტები არის უფრო რაღაც უფრო საჭიდაოა რა ესე რო თქვა საბრძოლოა იმისთვის რომ მოიპოვო ადგილი მოიპოვო იმიტომ რომ ეს კომფორტი რაც იქ არის უკვე შეკნელი აქ ჯერ ის არ არის და მაინც გვინდა თუ არ გვინდა ის კითხვა როგორც კი ჩდება რომ ვიზუალი თუ სათქმელი, აქ ჩვენ ძირითადად მაინც ხშირ შემთხვევაში სათქმელზე ვართ გადასული რა. ანუ ძირითადად მაინც ესაჩანს სათქმელი. იმიტომ რომ იქ ის ეფექტები, რაც ჩვენ დავუშვათ აქ გვაქვს ასცენო. ეს უხესადქოთ ასცენო ეფექტი იქედაл მოდის ყველა შემთხვევაში აქ არ იქნება ეს ეფექტები რა. იმას უკვე გამოყენებულია ეს ეფექტები და მუშაობენ ახალ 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 ეფექტებზე რა. აი მაგალითად კარგი მაგალითი არის ევროვიზიის საсимღერო ფესტივალი რომელიც სოფლიოში ყველაზე დიდია და რითაც გამოირჩევა ეს ფესტივალი და ჯობნის სხვა ფესტივალებს არის ის რომ ყოველ ჯერზე რამდენჯერაც tardeba ნუ ხე მე სამჯერ ვირუშავ ევროვიზიას და რამდენჯერაც არ უნდა მიხვიდე რაც ახალი ეფექტი არის შექმნილი, რომელიც უსაშველოდ დიდი თანხები ჯდება რა я амэффектების, э, так сказать, მუშაობის დროს როგორ ერთვებით. ანუ წინასწარ იცით დავალება, აი რაღაცნაირად რო ახსნათ ძალიან მარტივად და მოკლედ. თუ, э, так сказать, ჩეულებრივი სასწავლო პროცესია, რომელიც უნდა, так сказать, ისწავლო, გინდა არ გინდა, რომ გახვედი ამ შედეგზე. ჩვენ შემთხვევაში გვიანია სწავლის ნაწილი რა ესე ხო. Ну, როცა დაკვეთა მოდის იმის რომ დაуშოთ მე უნდა დაძგმაზე ვიმუშაო, იქ მოდის მონაცემ ტექნიკური მონაცემები რა საშუალებები არსებობს იქ. მე ამ საშუალებებს უერთებდნენ, ვინ ყავს შესრულებული, უსრულებელი, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ის მონაცემები, მოცემულობა. თქვენი როლია, რომ ჩვენეთ მაქსიმალური, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შესაძლებელი. ხვალინდელი დღე თეატრალური სახელოვნებო, ასე ვთქვათ, სფეროსი, როგორ წარმოგიდგენიათ, რა მომავალი აქვს მას? მომავალი აქვს აუცილებლად, უпросто რაც მეტად თავისუფალი იქნებიან ხელოვანები მე ვფიქრობ რომ ალბეთ კლიშეებისგან გათავისუფლებას გულისხმობ თუ შინაგან თავისუფლებას გულისხმობ შინაგან თავისუფლებას ვერ მიიღებ თუ ხო მაგრამ მე ვიცი ხა ვთქვა დიდად შეიძლება ჩახედული არ ვიყო მაგრამ გარკვეული ვთქვა სწავლებები რაღაცა ტრენდები რაც იქნებოდა დროთა განმავლობაში სკოლებს რასაც ეძახით ხო ეს დასები ამას სწავლობდნენ ხო ვთქვა და ის მიმართულება ის ვთქვა სვანაირად მუშაობდა აი თქვენ მე აბსოლუტურად მე გიფიქრო ბრო იყო თავისუფალი. საკმაოდ კარგად გცნობთ ყველა ფერს რა კითხებ ზე. აბა. ხო, алло, ძირითადა თავისუფლებაში, ხელოვანის თავისუფლებაში იგულისხმება ის, რასაც ფიქრობს, რამდენად შეძლებს თავისუფლად გამოვუშვას თავისი აზრიდან, თავის გონებიდან, თავის მხედველობიდან და ნუ რა თქმა უნდა, საზღვარი არსებობს ყოველაფრის ჩვენხოსი გიჟეზე არ მოსაუბროთ, არა ჩვენსაუბროთ ხელოვნებაზე, მით უმეტეს, აი დავუშვათ, თუ მხატვრებში გადავიდნოთ საერთოდ, ხო, სადაცუდათ იქ მიდიან რა, ანუ იქ საზღვარი არა ჩანს ნახატის უკან, არა ისე. მე მგონი ადამიანებიც ეგრე არიან აგერ მაგათათ ილონ ماسკი აპირებს რომ მარსზე დაგვიყვანოს და მით უმეტეს ეს გამოწევაა კაცობრიობას 21 საუკუნეში იქ es сферос თავისთავად უნდა იყოს ძალიან თანა ის თუ ის თავისუფალი არ არის ვინ გათანამედროვდება კეთილი დიდი მადლობა ბადნოლა შეწარმატებებს მინდა გისურვოთ ლაშა ონიანი რეჟისორი და მსახიობი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ის 30 წელია გერმანიაში მოღვაწეობს და მოგვეცა შესაძლებობა დროებით ცოტახින්탈ის სამშობლოში ჩამოსვლა და აი მოვიყვა ისა ვასაუბრეთ ამ ნახევარი საათის განმავლობაში მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად